ფეხბურთელები ბევრს ცდილობენ იმისათვის, რომ წარმატებული სეზონი გამოუვიდეთ, თუმცა ზოგს გუნდი ვერ უწყობს ხელს და ზოგსაც მთავარი მწვრთნელი. დაუწერელი კანონიდან გამომდინარე, ერთხელ მაინც დგება ისეთი დრო, როდესაც მოთამაშე თავის საფეხბურთო უნარებს საუკეთესოდ გამოავლენს და წლის აღმოჩენა ხდება. მაგალითისთვის, მიმდინარე სეზონში 18 წლის ბრაზილიელმა ენდრიკმა მშვენივრად დაიწყო სეზონი რეალში და უკვე გოლის გატანაც მოახერხა. ამ ეტაპზე მისი ასაკიდან გამომდინარე, ენდრიკს თამაშის წაკითხვის უნარი და საფეხბურთო IQ აკლია, რაც გამოცდილებასთან ერთად აუცილებლად მოვა. დღევანდელ რეიტინგში ვერ შეხვდებით ისეთ ფეხბურთელებს, მაგალითად როგორიც ერლინგ ჰალანდია, რადგან ისედაც აშკარაა, რომ შაშანდელის მსგავსად ნორვეგიელს საუცხოო სეზონი ექნება და ოქროს ბურთზე გამარჯვების ერთ-ერთი კანდიდატი იქნება. სიაში მოგიყვებით ხუთ ისეთ ფეხბურთელზე, რომლებსაც გასული სეზონები ჩაუვარდათ, ახალ კლუბში გადავიდნენ და ფეხს იკიდებენ, ან სულაც ახალგაზრდული ასაკიდან გამომდინარე დიდი მომავალი ელოდებათ წინ. მეხუთე ადგილზეა იუვენტუსის მთლიანი შემადგენლობა. გუნდიდან ერთი ან ორი ფეხბურთელის ამორჩევა გამიჭირდა, რის გამოც ტურინელები სრული შემადგენლობა ჩავსვი. კლუბში მთელი რიგი ცვლილებები მიმდინარეობს და ისეთი ფეხბურთელები ასპარეზობენ, რომლებიც ყოფილი მწვრთნელის მუშაობისას საერთოდ არ იყვნენ. მაგალითისთვის დუგლას ლუიზი, კუპ მაინერსი, ნიკო გონსალესი და ასე შემდეგ. მწვრთნელი კი ტიაგო მოტაა, რომელმაც როგორც ბოლონიაში მუშაობისას გვანახა, შეუძლია მოთამაშეებს მკვეთრი მუხტი მისცეს და ახალ პოზიციებზე თამაში შეასწავლოს. ნოვატორული იდეებით მოტა კლუბს ნამდვილად ბევრ ახალს მისცემს. თავარია მოთამაშეებმა აუწყონ ფეხი მის ნაბიჯებს. 19 წლის თურქ შემტევს ილდიზ ლეგენდარული 10-ნომრიანი მაისური მისცეს, რომლითაც იუვენტუსის ისტორიაში პლატინის, ბაჯიოს და სხვა დიად ლეგენდებს უთამაშიათ. ანუ მასზე დიდი ავანსებია გაცემული, ხოლო არგენტინელი ნიკო გონსალესი იჯარით აიყვანეს ფიორენტინადან და გამოსყიდვის უფლებით მათ შეუძლიათ 36 მილიონად მისი გუნჩი კიდევ დიდი ხნით დატოვება. მსგავსი ტიპის კიდევ ბევრი მოთამაშეა გუნჩი, რამაც გაართულა ერთი გამორჩეული სამორჩევა, ასე რომ ტიაგო მოტას ფორმაციის იუვენტუსისგან დიდი მოლოდინი მაქვს. მეოთხე ადგილი პედრუ ნეტო, კლუბი ჩელსი. ენცო მარესკას ჩელსის ისეთი სატრანსფერო ფანჯარა ჰქონდა, რომელიმე ნამდვილად გაისვრის მიმდინარე სეზონში, რადგან შეუძლებელია ამდენ ფეხბურთელში ყველა ჩავარდნა იყოს. მეფსონს პედრუ ნეტოზე ვაკეთებ, რომელიც ამ ზაფხულს შეიძინეს 51 მილიონ გირვანქა სტერლინგად. ერთადერთი პრობლემა ხშირი ტრავმებია, ვინაიდან 2021 წელს 297, ხოლო 2022 წელს 127 სათამაშო დღე გამოტოვა. ეს მოვლენა, რომ უგულებელყოთ, ნეტო არის ტექნიკური, ეფექტური შემტევი, რომელსაც ერთი გამოკვეთილი სტილი არ გააჩნია. მას უყვარს ცენტრში სიღრმიდან თამაში, რის გამოც კარგი პასის კულტურა და დარტყმა გააჩნია. მოკლედ სეზონის განმავლობაში პორტუგალიელი თუ დიდ დაზიანებას არ მიიღებს, თავის გუნდში ყველაზე გამორჩეული შესაძლოა ის იყოს. მესამე ადგილი მეისონ გრინვუდი, კლუბი მარსელი. მეისონმა გვიჩვენა, რომ მანჩესტერ იუნაიტედიდან ფაქტობრივად გაგდების შემდეგ ის საშინლად მოტივირებულია. პირველი 4 ტურის შემდეგ მის ანგარიშზე 5 გოლი და 1 საგოლე გადაცემა, რაც თვით კილიან ბაპეს შედეგსაც კი აჭარბებს. წარსულში იუნაიტედმა გრინვუდზე უარი მას შემდეგ თქვა, რაც მან საკუთარ შეყვარებულზე ფიზიკურად იძალადა და ამ ფაქტის შემხედვარე ქალაქ მარსელის მერიც ცდილობდა, რომ ის ადგილობრივ კლუბს არ შეეძინა. 2023 წელს სასამართლომ გრინვუდი გაამართლა და მთავარმა მწვრთნელმა რობერტო დეძერბიმ მერს არ მოუსმინა და მეისონი მაინც გაიფორმა. მეტიც ის დაიცვა და საჯარო მხარდაჭერას გამოუცხადა. მასში 25 მილიონის გადახდის შემდეგ იტალიელმა მწვრთნელმა ინგლისელს სრული ნდობა გამოუცხადა და ისიც ამართლებს. შეტევაში 6 სხვადასხვა პოზიციაზე შეუძლია ყოფნა, ორივე ფეხით ერთნაირად თამაშობს და შეუძლია იქ დადგეს, სადაც რობერტო ეტყვის. გასული სეზონი გრინვუდმა ხეტაფეში გაატარა არც ისე ცუდად, თუმცა საქმე, რადგანაც ჯერ კიდევ დახურული არ იყო, ის ბოლომდე ფეხბურთზე ვერ კონცენტრირდებოდა. ახლა კი ამბიციურ კლუბში, ამბიციური ხელმძღვანელის დაქვემდებარებაში და სულაც არაა გამორჩეული ცხული, რომ ლიგა 1-ის 3 საუკეთესო შემტევ შორისაც მოხვდეს. მეორე ადგილი ბრედლი ბარკოლა, კლუბი PSG. ლიონის აღზრდილში ფრანგული პუბლიკა კილიან ბაპეს შემცვლელს ხედავს. ნაჩვენები თამაშიდან გამომდინარე აშკარაა, რომ ის დიდი ფეხბურთელი იქნება. სუპერ ტექნიკური, სწრაფი, მაღალი ფეთქებადობით, ეს ის თვისებებია, რითაც მისი სტილი ბაპეს ასე მსგავსება. ბარკოლა PSG-ში ბაპეს პოზიციაზე თამაშობს, ევროპის ჩემპიონატზეც წაიყვანეს, რამაც თავდაჯერება გაუზარდა და ახლა თავს ძალიან კომფორტულად გრძნობს. ბრედლიმ დიდი თამაშის მიჩვევა შარშან დაიწყო, ახლა კი ის გოლების ნამდვილი მანქანა იქნება და სწორედ ის ამ თავარი მიზეზი, რის გამოც PSG-ს ხელმძღვანელობა ბაპეს პოზიციაზე ახალი არავინ შეიძინა. პირველი ადგილი რაფინია, კლუბი ბარსელონა. ალბათ საფეხბურთო სამყაროში თავად რაფინიას გარდა არავინ ელოდა, რომ ის სეზონს ასე გრანდიოზულად დაიწყებდა. გასულ სეზონში აბსოლუტურად ყველა მის გაყიდვას ითხოვდა, რადგან რაფინია მაშინ გადახდილ ათეულობით მილიონ ევროს ოდნავადაც ვერ ამართლებდა. საყრდენი ნახევარმცველის პოზიციის ზემოთ არ არსებობს ადგილი, რომელზეც რაფინიას თამაში არ შეუძლია ან არ გამოსდის. ბარსელონაში ახალი მწვრთნელი ჰანსი ფლიკის მოსვლამდე კი ის კონკრეტულად ფლანგის შემტევად განიხილებოდა. შეიძლება ის თავის თანამემამულე ნეიმარივით ან ვინისიუსივით ტექნიკური ვერ არის, თუმცა იდეალური
აქტიურად კითხულობს თამაშს, ყოველთვის საჭირო დრო საჭირო ადგილას არის და რაც მთავარია, საოცარი გამძლეობით გამოირჩევა. დანიელ მოს გაფორმების შემდეგ ფლიკმა რაფინია ფლანგზე განამწესა და მანაც პირველივე თამაში 3 გოლი და 1 საგოლე გადაცემა შეასრულა. ეს აპრიორი არ ნიშნავს იმას, რომ რაფინია ყოველთვის ფლანგზე იქნება, რადგან გერმანელი სპეციალისტი მეტოქისთვის სათამაშო სქემის არევის მიზნით მის ყოველთვის სხვადასხვა პოზიციებზე გამოყენებას აპირებს. ჰანსის მოსვლამდე ბლაუგრანა ბრაზილიელის გასხვისება საუდის არაბეთში 80 მილიონ ევრო ცდილობდა, რაც არ გამოუვიდა. ახლა კი ბერგულ შემატკივარს რაფინიაზე გული მოუბრუნდა და ფიქრობს, რომ მისი შენარჩუნებით გუნდმა სწორი გადაწყვეტილება მიიღო. ლა ლიგის აგვისტოსთვის საუკეთესო ფეხბურთელს ტრავმები არ აწუხებს, კარგად ერგება გუნდს, ეხმარება დაცვასაც და აქვს დიდებული სამუშაო ეთიკა, რაც ბრაზილიელის კვალობაზე საკმაოდ დიდი იშვიათობაა. მოთამაშე, რომლის მოშორებასაც კატალონიელები გასულ ზაფხულს ცდილობდნენ, მიმდინარე სეზონში გუნდის ერთ-ერთი მთავარი ლიდერია და სწორედ ის მიმაჩნია, რომ წელს მთავარი გარდატეხა იქნება საფეხბურთო სამყაროში.